მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი ლევანისთან ერთად. ჩვენთან ერთად არის ლევან მაჩიტაძე, რომელიც ჩვენს მრავალ ვიდეოში არის გამოგესალმებით. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ყოფილი გუკაიოშვილის არხზე და სპეციალური მოწვევი გვყავს განსაკუთრებული ჟურნალი სოფრიო ჩემპიონი გვერდზე ხტომაში გიო. მოკლედ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავახალისოთ ხალხი და რა თქმა უნდა, ეგეც სპორტის სახეობა გვერდზე ხტომა არ არსებობს. უბრალოდ ჩემი ბიძაშვილი არის მუშევარი და პინდა და დაგესახა. თქვენ თუ მეტყვით სტორ ასოქს რაში გახდა სოფიო ჩემპიონი საქართველოს სახელი ბატონო გერი მასეც. ჩემი აზრით ძიმ ჭადრაკი. ძიმ ჭადრაკი. სხვა ვარიანტი გააქვს, აი ორ-ორი შანსი. ოღონდ აი დიდად გავრცელებული სპორტი არ არის, ცოტა გარეთა ჩემი. სოფიო ჩემპიონი გახდა ორი ეს დაუჭას. ვიკე გოგა. არ დაგვიდო საბა. არ ვიცა ვერ დაქო. გიორგი მაჩტა. არ გეცნობა? მაჩტაზე მოიმეცო. ესე რომ მომაკვიზებს ეს ის. რომ ესეთ ჩელენჯი გაქვს, რომ 10 ადამიანი ორმამაინს რომ მოიცნოს. ვერ გეტყვით. და საჩუქარი დაზუპეს. და საჩუქარი იქნება თუ გამოიცო. მიდი. არა, არა, მოიცო. თუ გამოიცო, თუ მოსა. მუღავშე. არა, შენ გეცოდინება. რა შეიძლება სოფლიო ჩემპიონი? სოფლიო ჩემპიონი საქართველოს საფეხბურთო გუნდის მაჩტაზე. გვინდა რომ ისეთი ჩადრაკი არ იყოს ძიუდო. აი აღნაგობას დააკვირდი. ვერა. აუ. სულა. კარგი უთხრათ მაშინ. ერთი გახდა 2020 წელს საქართველოს სახელი სოფლიო ჩემპიონი გვერდზე ხტომაში. გიორგი არის საქართველოს სახელმწიფო სოფლიო ჩემპიონი გვერდზე ხტომაში. Have one question. So this guy is world champion and you must guess which sport? Chess. What? Chess. No chess. No, no, no. Look at him. World champion, sport. You swimming? No. He's world champion. World champion. The sport is not so popular. Okay. Bere. Which one? Rugby. No. Me? Rugby? It's about me, but not about you. So he's a world champion. The sport is, I don't know how to say it, jumping next. Next. Look. From this place. Thank you. Crazy sport. Have a good day. Goodbye. Yes. Ara konia ti. Woo!
მოკლედ მეგობრებო, ეს იყო დღეისათვის სულ პატარა ვლოგით შემოვიფარგლეთ. შემდეგ კვირაში ძალიან მაგარი ვიდეო დაიდება, აი ძალიან ძალიან მაგარი. დაელოდეთ, მოკლედ ადევნეთ აუცილებლად ჩვენს არხს თვალყური. ეს იყო ლუკა ელშვიდი, ჩვენ კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობით. საგრაი